ვერსალის სასახლეში ევროპულ ლიდერებს შორის შეხვედრა უკვე დასრულებული, ახლა უკვე დაიწყო ბრიფინგი და განცხადებას აკეთებს მ.მიშელი, შეგიძლიათ პირდაპირ ეთერში მოისმინოთ ეს ბრიფინგი. Au travers de notre ambition de prendre en considération les forces, les atouts, le ciment qui rassemble les Européens, mais de regarder aussi quels sont les points de fragilité que l'on doit tenter de... Et cette réunion de Versailles intervient à un moment où la Russie, il y a 2 semaines, a déclenché une guerre contre l'Ukraine, et à un moment où, depuis 2 semaines, l'Union européenne a démontré son unité, sa robustesse, sa solidité, paix, qui mobilise du matériel, y compris militaire, et l'orientation a été prise d'ajouter 500 millions d'euros additionnels à la facilité paix dans ce cadre. Donc vous le voyez, nous sommes engagés sur le terrain du soutien à l'Ukraine. Nous avons eu bien sûr un débat sur la demande qui a été introduite par l'Ukraine, même demande qui a été introduite par la Géorgie et la Moldavie. Nous voulons dire avec solennité, avec force à nos amis ukrainiens qu'ils sont bien entendu pleinement membres de la famille européenne et nous voulons leur dire que nous allons nous engager et nous mobiliser rapidement. Engagés sur le terrain du soutien à l'Ukraine, nous avons eu bien sûr un débat sur la demande qui a été introduite par l'Ukraine, même demande qui a été introduite by Ukraine, as it was by Georgia and Moldova. And we wanted to make our point clear to our Ukrainian friends, who of course are full members of the European family. We want to say to them that we stand by them and mobilize them quickly. მათ გვერდზე დავდგებით, ჩვენ მოახდინეთ მობილიზაცია ძალიან სწრაფად, რათა გაგვეძლიერებინა ის მულები, რომელიც გაგვაჩნია უკრაინის მოსახლეობასთან ის კავშირები და გვინდა მხარი დაუჭიროთ მათ არჩევანს, მათ იმ გზაზე, რომელსაც ქვია ევროპული გზა, ჩვენც ჰქონდა ასევე შესაძლებლობა გაგვეხილა ის გზები, როდესაც ევროპას შეუძლია სუვერენობის დღის წესრიგზე დაიწყოს მუშაობა. 3 საყრდენი მინდა გამოვყო, რომელიც არის დეკლარაციაში შესული, 3 საფუძველი ჩვენ მომავალს ვაკვირდებით, იმიტომ რომ ევროპულ პროექტს მივცეთ ბიძგი ჩვენ ეს არ არის ახალი, ეს პირველი გახლავთ ენერგო გამოწვევა, პირველი ეს ახალი არ არის ჩვენ უფრო დიდი დამოუკიდებლობისკენ მოძრაობის თვალსაზრისით ეს იდეა არის გაჯღერებული და პირველ რიგში ეს გახლავთ მაგალითად ფასების საკითხი ბიზნესებისთვის, ეს არის დამოკიდებულების თემა, რომელიც არის ძალიან დიდი, ასევე ეს გახლავთ ჩვენი დამოკიდებულება რუსეთზე და ჩვენ უნდა განთავისუფლდეთ ამ დამოკიდებულებისგან ჩვენი ამოცანებისა და ამოცანების შესაბამისად და ყოველივე აღნიშნული შეთანხმებულია საბჭოს მიერ, ევროპული საბჭოს მიერ და ეს არის ძალიან თანამიმდევრული დღის წესრიგი, რომელიც იყო ინიციერებული. მეორე თავდაცვისა და უსაფრთხოების საკითხი დგას. ეს საფუძველი ევროპის დაცვასთან დაკავშირებით ჩვენ ვლაპარაკობდით დიდი ხნის განმავლობაში, პროგრესი მიღწეულია. 2 კვირის წინ ცხოვრობდით განსხვავებულ ევროპაში, გავიღვიძეთ განსხვავებულ ევროპაში, განსხვავებულ სამყაროში. ფაქტიურად რამდენიმე დღემ შეცვალა სიტუაცია და წარმოიქმნა ევროპის თავდაცვა, რომლის ფორმალური ინიცირება მოხდა დღეს ვერსალში შეხვედრის შედეგად. და ჩვენ გაგვაჩნია საოპერაციო სტრატეგია, სადაც ჩვენ დავადგენთ ქმედებებს და ინვესტიციებს, რომლებიც საჭირო იქნება. ჩვენ ასევე დავადგენთ იმას, თუ როგორ იქნება შესაძლებელი გარდაქმნათ ევროპის ინდუსტრიული ბაზა უსაფრთხოების მიმართულებით. ამას დღის წესრიგი გააჩნია, სპეციალური დღის წესრიგი, რომელიც კომისიამ შექმნა და პროგრესი შემდგომში იქნება მიღწეული. მესამე საკითხი, რომელიც მინდოდა გამომიჟღერებინა, ეს გახლავთ კონსოლიდირება ჩვენი ეკონომიკური ბაზის, ეკონომიკური საფუძვლის.
work in the interest of peace. Ჩვენი ინტერესი უსაფრთხოებისა, მშვიდობისა და აყვავების ინტერესებში გსურს ვიმუშაოთ, ეს არის ეკონომიკური საყრდენი, დღეს უნდა მივიღოთ ჩვენ გადაწყვეტილება, რათა ეკონომიკური აი ეს საყრდენი იყოს უფრო ძლიერი, უფრო მხარი მაგალითად ჯანდაცვის სფეროში რა გავაკეთეთ მაგალითად კოვიდის პანდემიის კოორდინაცია არის საჭირო ასევე მომავალში მაგალითად ნახევარგამტარები კრიტიკული მასალებიც ასევე მნიშვნელოვანია ასევე სასიცოცხლოდ საჭიროებები რომელიც ტექნოლოგიური ინოვაციის თვალსაზრისით გვესაჭიროება ჩვენ აი ამ მნიშვნელოვან გადაწყვეტილებაზე მინდა თქვა რომელიც იყო მიღებული დღეს და ყველა ჩვენ კარგად ვიცით ყველა იმ მნიშვნელოვანი პერიოდისა რომელსაც ახლა გავდივართ და ჩვენ ვიღებთ გადაწყვეტილებებს რომელიც არა ხვალინდელი არა ზეგინდელი არამედ მომავალი თაობების თვალსაზრისით იქნება მნიშვნელოვანი ჩვენ მშვიდობის აყვავების და უსაფრთხოების მიმართულებით უნდა მოძრაობდეთ ეს გახლავთ გამოწვევები რომელსაც უპირისპირდებით ჩვენ უნდა ვნახოთ ხელმოსაკიდი შედეგები უფრო მეტი დამოუკიდებლობა უფრო ნაკლები სისუსტე ანუ ის რომ ჩვენ თვითონ გადავწყვიტოთ ჩვენი ბედი ევროკავშირში ჩვენ რამდენიმე კვირის შემდეგ ბრიუსელში გაემართება ევროპული საბჭოს ხდომა ენერგეტიკისა და სხვა საკითხებს განვიხილავთ და ივნისის სამიტიც მინდა აღვნიშნო რომელიც იქნება განსაკუთრებული სამიტი რომელიც ასევე თავდაცვისა და უსაფრთხოების საკითხებს განიხილავს ძალიან დიდი მადლობა პრეზიდენტ მაკრონს რომელმაც თავი მოგვეყარა აქ ვერსალში აი ესეთ სიმბოლურ ადგილას, სიმბოლურ მომენტში, ევროპის გულში და გუშინდა დღეს ჩვენ ერთად ვაპირებთ აღნიშნული ამბიციების რეალიზაციას ევროპისათვის. გმადლობთ. Thank you, Charles. Thank you, Emmanuel. ძალიან დიდი მადლობა ბატონო შარლ, ბატონო ემანუელ. ძალიან დიდი მადლობა რომ მასპინძლობთ ესეთ ისტორიულ ნაწილს, ისტორიულ ადგილას. ჩვენ ლაპარაკობდით მომავალზე უკრაინისა და ევროკავშირის მომავალზე ჩვენი დემოკრატიების და ისტორია იწერება აი ხა ჩემი გამოსვლის დროსაც უკრაინა გახლავთ ევროპული ოჯახის წევრი პუტინის აგრესია უკრაინის წინააღმდეგ ეს გახლავთ შეტევა ყველა პრინციპისადმი რომელიც ჩვენთვის ძალიან ახლოს არის ეს არის შეტევა დემოკრატიის წინააღმდეგ სუვერენიტეტის წინააღმდეგ სახელმწიფოების თავისუფლების წინააღმდეგ ადამიანების რათა საკუთარი ბედი თვითონ აირჩიონ და თავიანთი მომავალი თვითონ შექმნან გზა რითი ჩვენ პასუხობთ აი ამ საშინელ შეტევას უკრაინის წინააღმდეგ განსაზღვრავს უკრაინის მომავალს და ჩვენი კავშირის მომავალსაც და შეიძლება ითქვას რომ მთელი ევროპული კონტინენტის მომავალს განსაზღვრავს და ჩვენი ძირითადი პრინციპების ერთგულები ვარ ჩვენ Diversification of supply by massively investing in renewables. მასიური ინვესტიციებით განახლებად ენერგეტიკაში ისინი ახალ სამუშაო ადგილებს ქმნიან ეს გახავს სტრატეგიული ინვესტიციები ჩვენ უსაფრთხოებაში და დამოუკიდებლობაში ამიტომაც ევროპულმა კომისიამ ხაზი გაუსვა ენერგეტიკის საკითხს ამ კვირას აი ეს გახლავთ გეგმა რათა მოხდეს დივერსიფიკაცია მიმწოდებლებისა და გადავიდეთ განახლებად და გადასulis თვალსაზრისით განახლებად ენერგიაზე ჩვენ უნდა რუსულ გაზზე ნავთობზე და ქვანახშირზე 2027 წელს მაქსიმალურად შევამციროთ ჩვენი დამოკიდებულება რუსეთის აი ამ ენერგომატარებლებზე
მაგრამ ჩვენ ასევე ენერგო ფასების ავარდნას ველოდებით, ჩვენ მაისისთვის ჩვენ გვინდა ელექტროენერგიის ბაზრის დიზაინის ოპტიმიზაცია მოვახდინოთ, რომელიც მწვანე ენერგეტიკაზე გადასვლის უფრო უკეთესი მხარდამჭერი იქნება, მაგრამ მომხმარებლებს და ბიზნესს სჭირდებათ დახმარება ამჟამად და ამიტომ კომისიამ ფასების რეგულაციის მექანიზმი შეიმუშავა აი ამ განსაკუთრებულ გარემოებებში და შესაძლებლობა ახალი დროებითი ჩარჩოების, ფასების ჩარჩოების, რათა მხარი დაუჭიროთ გაჭირვებაში მყოფ ბიზნესებს, ეს ამას ავსებს ის არჩევანი, რომელიც ეძლევა წევრ ქვეყნებს დაბეგროს მაღალი შემოსავალი ენერგო კომპანიებისა და ასევე გაზის ფასის შეზღუდვა მოხდეს და ასევე ელექტროენერგიის ფასების ზრდის შეზღუდვა მოხდეს. ჩვენ უნდა მზად უნდა ვიყოთ შემდეგი ზამთრისთვის, ჩვენ შევქმნით სპეციალურ ჯგუფს, რომელიც შექმნის გეგმას შემდეგი წლისთვის და კოორდინაციას მოახდენს ოპერაციას. აი ამ ევროკავშირს ჭირდება ხანგრძლივი ევროკავშირის გაზის შენახვის პოლიტიკა შეიმუშაოს და ჩვენ გვაქვს შეთავაზებები მიწისქვეშა გაზის საცავების 90%-ით გავსებით ყოველ წლის 1 ოქტომბრისთვის. ეს გახლავთ ძალიან დიდი პაკეტი და ეს იქნება ჩვენი დაზღვევის პოლიტიკა მიწოდების წვეტასთან მიმართებაში. მსგავსად ლიდერებმა ასევე განიხილეს საკვების პროდუქტებზე ფასები და გლობალური საკვების უსაფრთხოების საკითხი და კომისიამ ასევე ვარიანტები შეიმუშავა ამ მნიშვნელოვანი საკითხის მოსაგვარებლად. პუტინის ომმა ასევე ევროპის უსაფრთხოების გარემო შეცვალა, რომ დავიცვათ ევროპა დაგჭირდება სხვადასხვა ძალები და სხვადასხვა შესაძლებლობები. დამატებითი თავდაცვის ინვესტიციები ევროპაში იქნება საჭირო და მე მივესალმები იმას, რომ ზოგმა ლიდერმა ამბიციური ნაბიჯები გადადგა, რათა გაზარდოს თავდაცვის ხარჯები, დამატებითი ნაბიჯები მოყვება ამას, მაგრამ ჩვენ უნდა თავიდან ავიციოთ ფრაგმენტაცია, ამიტომ ჭირდება კოორდინირებული მიდგომა, იმიტომ რომ ეს უზრუნველყოფს იმას, რომ ჩვენ შევინარჩუნებთ ტექნოლოგიურ ლიდერობას ევროპულ ინდუსტრიულ ბაზაზე და თავსებადობა გაიზრდება ევროპულ შეიარაღებულ ძალებს შორის. ეს იქნება ფოკუსი ჩვენი სამუშაოსი შემდეგ კვირეებში. მინდა ნათლად განვაცხადო, რომ ჩვენ უნდა მოვახდინოთ ჭიდრო კოორდინაცია ნატოსთან. ნატო გახლავთ ყველაზე ძლიერი მსოფლიოში სამხედრო ალიანსი და მივესალმები იმას, რომ ლიდერებმა გთხოვეს ჩვენ მოგვემზადებინა ანალიზი თავდაცვის ინვესტიციების დეფიციტის, რომ ქონოდა ნათელი გეგმა ეს დეფიციტი როგორ შეგვევსო მაისის შუა რიცხვებისთვის, როდესაც კომისია წარმოადგენს აი ამ ნაბიჯებს. შემდეგი პრინციპი, რომელიც აღნიშნე, ეს იყო ერთიანობა. ეს მიგვიძღოდა ჩვენ, როდესაც 3 თანამიმდევრული ტალღა სანქციებისა დავაკისრეთ კრემლს. ჩვენ ეხლა მეოთხე პაკეტს, სანქციების მეოთხე პაკეტს შევიმუშაოთ, რომელიც მოახდენს გლობალური ეკონომიკური სისტემიდან რუსეთის შემდგომ იზოლაციას, გაზრდის პუტინის შეჭრის ფასს უკრაინაში და ბოლო სოლიდარობასთან დაკავშირებით და ამას ევროპელები ბრწყინვალედ ანახებენ. 2 მილიონ ადამიანს მიესალმებიან ევროპაში, რომლებიც უკრაინიდან გამოიქცნენ. ყველა ევროპულ წევრ ქვეყანას მინდა მადლობა გადაუხადო, განსაკუთრებით რუმინეთს, სლოვაკეთს და უნგრეთს, რომელიც ფრონტის წინა ხაზთან არიან ახლოს და რა თქმა უნდა ჩვენ პარტნიორს მოლდოვას, იმიტომ რომ უკრაინის მოსახლეობას ჭირდება ხარდაჭერა და ის ასევე ჭირდება ხარდაჭერა იმ ქვეყნებს, რომლებიც მათ იღებენ. კომისიამ შექმნა სოლიდარობის პლატფორმა, რათა მოხდეს ოპერაციული და ფინანსური მხარდაჭერის კოორდინაცია, ასევე მიღების შესაძლებლობების განვითარება. ჩვენ მოქნილობას
ვიყენებთ ევროპული ბიუჯეტის იმისთვის რომ წევრმა ქვეყნებმა დააფინანსონ საჭიროებები დევნილთა, როგორიც არის სკოლა, როგორიც არის სამეცნიერო დახმარება, განათლება, სამეცნიერო დახმარება და ასე შემდეგ. რამდენიმე მილიარდ ევროს დახარჯავს შემდეგი წლების განმავლობაში აი ამ მიზნების მისაღწევად. მოხდება ამის დახარჯვა ევროკავშირის მხრიდან. უზარმაზარი სიმამაცე ანახა უკრაინელმა ხალხმა, რომ ადამიანები, რომლებიც დადგნენ ევროპული ღირებულებების დასაცავად, იგი არის წევრი ევროპელი ოჯახისა. ჩვენ უნდა ძალიან ყურადღებით გავაანალიზოთ ის თუ რა მოხდება შემდეგ. წევრობის განცხადება, უკრაინის წევრობის განცხადება ასახავს ეროვნულ სუვერენიტეტს, მის სურვილს, მის ნებას და მის უფლებას აირჩიოს საკუთარი ბედი. ჩვენ გავხსენით გზა უკრაინას, რომელიც გახლავთ ევროპული ოჯახის ნაწილი. The President of the Republic. რესპუბლიკის პრეზიდენტი. President, ladies and gentlemen, thank you for being ქალბატონო პრეზიდენტო, ბატონო პრეზიდენტო, at the summit of Versailles. ძალიან სასიამოვნოა ვერსალის სამიტზე President Michel სამიტში მონაწილეობის მიღება. Spoken clearly. We're in the Galerie des Batailles, and if anyone thought that war in Europe belonged to history, გვეგონა რომ ომი ევროპაში ისტორიის ნაწილი იყო, მაგრამ უკანასკნელ კვირებში ჩვენ ვიხილეთ რომ პრეზიდენტმა პუტინმა და რუსეთმა ომი დააბრუნა ევროპაში. ეს გულისხმობს იმ ძალადობას, რომელსაც რუსეთი ახორციელებს უკრაინის წინააღმდეგ. და ეს არის როიტყვიან შემოbrunების წერტილი ჩვენი საზოგადოებებისთვის, ჩვენი ევროპული პროექტებისთვის ბოლო კვირების განმავლობაში. ჩვენი პასუხი ჩვენ უპასუხეთ ერთიანობით და პასუხისგებლობის სულისკვეთებით. ყველა 27-მა ქვეყანამ ჩვენი ინსტიტუტებით და კოორდინაცია მოვახდინეთ ყველა ჩვენ პარტნიორებთან და დიდ შვიდეულის წარმომადგენლებთან. ჩვენთვის მნიშვნელოვანი იყო რუსეთის იზოლაცია. უკვე 2 კვირა უკრაინელები, მამაკაცები და ქალები იბრძვიან თავის სუვერენიტეტისა და მთლიანობისთვის საკუთარი მიწისა. ევროპელებს გააჩნიათ ნათელი პოზიცია. ჩვენ კაცრად გმობთ რუსეთის აგრესიას ყველა საერთაშორისო დონეზე და თქვენ ხედავდით ამის შედეგებს იმ რეზოლუციას, რომელიც მიიღო გენერალურმა ასამბლეამ, რომელიც გულისხმობს ხარდაჭერას უკრაინის და გულისხმობს ასევე იარაღის მიწოდებას, არა მხოლოდ ჰუმანიტარული დახმარების და 500 მილიონი ევროს გამოყოფაზეც შევთანხმდით ჩვენ. Sweden, for instance, have decided for the very first time that ნეიტრალურმა ქვეყნებმა როგორც არის მაგალითად შვედეთი გადაწყვიტეს აქტიური როლი ეთამაშა უკრაინის ხარდაჭერაში. ჩვენ გავაგრძელებთ ეკონომიკურ დახმარებას 2 მილიონ დევნილს იღებს ევროპა, როგორც ქალბატონმა უ.ფონდერლაიენმა აღნიშნა. რუმინეთში, მოლდოვაში, უნგრეთში და ჩვენი მეგობრები ითამაშებენ საკუთარ როლს ამაში და დარწმუნებული ვარ, რომ გვექნება სოლიდარობის მექანიზმები. ჩვენ ასევე მასიური სანქციები ძალიან სწრაფად დაუწესეთ რუსეთს. მეორე, მეოთხე, მეექვსე დღეს კონფლიქტის ისინი იქ იყო მიღებული ევროპული გადაწყვეტილებები, უპრეცედენტო სანქციების მიღებული იყო ევროპული გადაწყვეტილება უპრეცედენტო სანქციებთან დაკავშირებით. ჩვენ მივიღებთ დამატებით სანქციებს და ყველა ვარიანტი ჩვენ ქონდა განხილვის საგნად. able to call a halt to the attack and the aggression and could prepare also for მათ შეაჩერონ აგრესია, მათ შეაჩერონ შეტევები უკრაინის წინააღმდეგ. ჩვენი ამოცანა გახლავთ სწრაფი დაბრუნება მშვიდობისკენ, მშვიდობას
შვიდობის მიღწევა და ამიტომაც რუსეთზე წნეხი უნდა გაგრძელდეს და ასევე გაგრძელდეს დიალოგი განსაკუთრებით გერმანიის კანცლერთან დაკავშირებით გუშინ ძალიან დაძაბულად მუშაობდით ჩვენ ხარს უჭერთ უკრაინას დღეს და ჩვენ ვიქნებით ადგილზე იმისთვის რომ აღვადგინოთ ის დანგრეული ქალაქები რომელიც რუსეთმა დაბომბა და ჩვენ ის გრევა აღვადგინოთ რომელიც რუსეთმა მოიტანა ჩვენ ვიბრძვით თავისუფლების და დემოკრატიისთვის ყველა იმ ღირებულებისთვის რომელსაც ჩვენ უჭერთ ხარს და უკრაინი გახლავთ ჩვენი ევროპული ოჯახის წევრი ჩვენც გვინდა ასევე მოლდოვასა და საქართველოს განცხადებები ევროპულმა კომისიამ განიხილოს და ნახოთ რამდენად მისაღები იქნება ჩვენი ხელშეკრულების ჩარჩოების თვალსაზრისით ვერსალის დეკლარაცია და დღის წესრიგი რომელსაც ვიხილავთ ნიშნავს იმას, რომ სუვერენიტეტი ევროპაში, რომელზეც ზოგიერთი ფიქრობს როგორც ლოზუნგზე, როგორც ფრანგულ ფანტაზიაზე, ყველას მიერ არის დანახული დღეს როგორც გადამწყვეტი საკითხი, სუვერენიტეტი. დამოუკიდებლობა, სტრატეგია, დამოუკიდებლობა და პანდემიის დროს ნახეთ რა უნდა გაგვეკეთებინა. ჩვენ უნდა შეგვექმნა ვაქცინები ჩვენი თავისთვის, სხვა ქვეყნებისთვის. მაგალითად, ნახევრად გამტარებებზე უნდა გვემუშავა. ჩვენ ხედავთ ამას აი კრიზისის კონტექსტში. ჩვენი ენერგეტიკა, თავდაცვა, ჩვენ ხედავთ სუვერენიტეტის საკითხებია ეს ყველაფერი. ჩვენ გვინდა თანამშრომლობა, ჩვენ გვინდა ვიყოთ გახსნილები მსოფლიოსთვის და ჩვენ უნდა შევარჩიოთ პარტნიორები და არავის არ ვიყოთ დამოკიდებული. ეს არ ნიშნავს კარის დახურვას. ეს ნიშნავს ის, რომ ვართ გახსნილები დამოუკიდებლობის თვალსაზრისით. ვერსალის დღის წესრიგმა განსაზღვრა ჩვენი შემდეგი რამდენიმე თვის სამუშაო, რაც შეეხება თავდაცვის სფეროს. ჩვენ გვინდა განსაზღვროთ ის ინვესტიციები, რომელიც გვესაჭიროება და ეს არის 2% მთლიანი შიდა პროდუქტის, რომლის ინვესტიცია მოხდება თავდაცვაში. ჩვენ გვინდა კოორდინაციული ნაბიჯები გადავდგათ, რათა განსაზღვროთ ჩვენი საჭიროებები, ჩვენი შესაძლებლობები და ასევე განსაზღვროთ ჩვენი საჭიროებები, როდესაც საკითხი ეხება ახალ კონფლიქტებს. და ასევე განსაზღვროთ იმისთვის, რომ ევროპული ინდუსტრიული მექანიზმი განვავითაროთ. თუ უფრო მეტ მაგალითად იმპორტს მოვახდენთ სხვა ქვეყნებიდან, ჩვენ გვჭირდება რა თქმა უნდა პარტნიორობა, მაგრამ ჩვენ უნდა გადავწყვიტოთ, უნდა მოვახდინოთ კონსოლიდაცია და შევქმნათ თავდაცვის ინდუსტრია იმ სტანდარტებით, რომელიც შეესაბამება ჩვენ ბაზარს. თუ მოხდეს კონსოლიდაცია ნათელი სტანდარტებით, რომელიც ჩვენ ბაზარს შეესაბამება. ანუ ის გადაწყვეტილებები, რომელიც უკვე მივიღოთ, ისტორიულია ქვეყნებისთვის და ask the people if they want to come back to the European security and defense project. ჩვენ უნდა ვკითხოთ ჩვენ პარტნიორებს, რამდენად სურთ დაუბრუნდნენ ევროპის თავდაცვისა და უსაფრთხოების პროექტს და ეს არის ძირითადი შემოbrunების წერტილი. ჩვენ გვჭირდება ორგანიზაცია, ჩვენ გვჭირდება იმისთვის, რომ ეს ამბიციები აღვასრულოთ თავდაცვის სფეროში, შევასრულოთ თავდაცვის სფეროში. საბჭოს შეხვედრა ჩატარდება სანამ მოხდება სამიტი, სანამ განიმართება სამიტი ივნისში. ვილაპარაკებთ ინვესტიციებზე, რათა ჩვენი ინდუსტრიებს გააჩნდეთ შესაბამისი შესაძლებლობები.
და შემდეგ კლიმატის სტრატეგიის საკითხით ჩვენ გვინდა ჩვენი დამოუკიდებლობა აღვადგინოთ, ვიყოთ და ვიცით რომ ნახშირისგან გადავედით გაზზე, მაგრამ გაზის იმპორტირება ხდება რუსეთიდან კვლავ სიტუაცია, რომელიც არსებობს ამჟამად და რომელიც იქნება ხვალ, ნიშნავს, რომ ჩვენ უნდა უფრო ამბიციურები ვიყოთ კლიმატის გეგმებთან დაკავშირებით. და ჩვენ უნდა ვნახოთ თუ როგორ შეგვიძლია მხარი დაუჭიროთ ჩვენ მოსახლეობას და ვიმუშაოთ კომისიასთან ერთად კონკრეტულ ამოცანებზე კრიზისის პირობებში, რომ ჩვენ მოვახდინოთ გარანტიები ამ მექანიზმების, რაც ნიშნავს, რომ ჩვენ არ ვიყოთ ბაზრის სპეკულაციებისა და ბაზრის გაურკვეველი და წინასწარ ვერ დაგეგმილი სიტუაციების სუბიექტი რო არ გავხდეთ და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ, რომ გეოპოლიტიკურ კონტექსტიდან წამოსულ საფრთხეებს წინააღმდეგეთ და რომელიც იზრდება ომის გამო. რა თქმა უნდა, ჩვენ სანქციები გვაქვს და ჩვენ უნდა მოვემზადოთ იმისთვის, რომ ჩვენ არ ვიყოთ დამოკიდებულები რუსეთზე, არ ვიყოთ სენსიტიურები რუსეთზე დამოკიდებულების თვალსაზრისით. ჩვენ გვაგვაჩნია გეგმა გამოვიდეთ წიაღისეული საწვავის დამოკიდებულებიდან რუსეთთან მიმართებაში. 2027 წელს ჩვენ აღარ ვიქნებით რუსეთის ნავთობზე, ნახშირზე, ქვანახშირზე და გაზზე დამოკიდებული 2027 წელს. ეს ნიშნავს ახალ წყაროებს, რომელიც საშუალებას მოგვცემს ენერგო თვალსაზრისით ვიყოთ დამოუკიდებლები, სხვა საკითხები, რომელზეც უნდა ვიმუშაოთ, გახლავთ ასევე მნიშვნელოვანი, რომ უზრუნველყოთ ის, რომ ჩვენ ვიყოთ დამოუკიდებელი და სუვერენული. ეს არის საკვების სტრატეგია. ჩვენ ვლაპარაკობთ რა სხვადასხვა პროდუქტზე. უკრაინა და რუსეთი გახლავთ ორი უზარმაზარი ბაზარი, რომელიც ფუნქციონირებას ხელი შეუშალა ომმა. და ეს შემდეგ თვეებში კიდევ უფრო გაღრმავდება უკრაინაზე ზეგავლენის თვალსაზრისით და იქნება წყვეტა საკვების პროდუქტების მიწოდებაში და ჩვენ ახალი ბალანს უნდა მივახციოთ და საკვების პროდუქციის თვალსაზრისით უნდა ავტონომია გაგვაჩნდეს და ჩვენ უნდა შევაფასოთ სტრატეგია აფრიკისთვის, იმიტომ რომ რამდენიმე აფრიკული ქვეყანას რამდენი 12-დან 18 თვის განმავლობაში შიმშილი ელოდება აი ამ ომის გამო. ასევე სხვა პროდუქტებზე, სხვა ნედლეულზეც უნდა ვიმუშაოთ. ჩვენ იყო აღნიშნული ნახევრადგამტარების საკითხები, ჩვენ ეს დღის წესრიგი გვაქვს და ჩვენ შემდეგ თვეებში გავივლით კონკრეტული წინადადებებით ინვესტიციების თვალსაზრისით, რომელიც უფრო სუვერენული და დამოუკიდებელი ევროპის გარანტორი იქნება. ჩვენ კერძო ინვესტიციებს სავახალისებთ, ეს გახლავთ აქ იგულისხმება გადასახადი ენერგეტიკაზე, ენერგომატარებლებზე. ჩვენ საერთო ბაზარს სხვადასხვა სექტორებიდან, სხვადასხვა სექტორებში ვიმუშავებთ საერთო ბაზრის. To normal now, it's quite clear, and the Central European Bank will be following its work and will be doing this very clearly. ნორმალურ სიტუაციას დაუბრუნდეთ, ამას ძალიან აქტიურად აკეთებს ევროპის ცენტრალური ბანკი და ჩვენ გვექნება ეროვნული ინვესტიციები, რომელიც დაგვიცავს ჩვენს ომის შედეგებისგან და რაც დაიცავს ჩვენს სუვერენიტეტს. და ჩვენ გვესაჭიროება საშუალებები, რათა დაფინანსდეს ეს ძირითადი სტრატეგიები.
დაფინანსდეს ევროპიდან და ეს გახლავთ ის საკითხები, ამიტომაც ჭირდება ერთობლივი დაფინანსება, უნდა მოხდეს კოორდინაცია ჩვენი ინვესტიციების და ჩვენ ეს უნდა გავაკეთოთ ევროპულ კონტექსტში, რომ ფინანსური ბაზრები არ ჩამოიქცეს და არ მივიღოთ მაღალი რაოდენობის სუვერენული ვალის. აი ამაზე ვმუშაობთ, ჩვენ ამაზე ვიმუშავებთ შემდეგ თვეებში და ჩვენ აქ ერთად ვიმოქმედებთ სწრაფად და პასუხისმგებლობის სულისკვეთებით. უკრაინელებმა მაგალითი მოგცეს, რომელიც არის საკმაოდ უნიკალურია. ეს არის სიმამაცის მაგალითი. ჩვენ არ ვაწარმოებთ ომს. ევროპა არ ებრძვის რუსეთს, მაგრამ ჩვენ მხარს ვუჭერთ უკრაინას და სანქციებს უწესებთ რუსეთს. ჩვენ უნდა გქონდეს სიმამაცე, მივიღოთ ისტორიული გადაწყვეტილებები, რომ თქვათ, რომ თავდაცვა დემოკრატიის დაცვას თავისი ფასი გააჩნია, დამოუკიდებლობას თავისი ფასი გააჩნია, ზოგჯერ გვიწევს ნაბიჯების გადადგმა იმ საკითხების თვალსაზრისით, რომელსაც წლების განმავლობაში ვაცხადებდით და ჩვენ ვხედავთ საკმაოდ კარგ ამბიციებს ევროპელებისთვის, რომ წინ ვიაროთ ამ მიმართულებით და მინდა დავასრულო ჩვენ გუშინ დავიწყეთ იმითი, რომ მადლობა გადავხადეთ კოლეგებს, პრეზიდენტის კომისიისა, იმიტომ რომ ვერსალი გახლავთ ისტორიული ადგილი და ეს გახლავთ დიპლომატიური წარუმატებლობის ადგილიც, ეს არის ის ადგილი, სადაც ჩვენ დავკარგეთ მშვიდობა მეორე მსოფლიო ომის ბოლოს, მეორე მსოფლიო ომის დასაწყისში. With an ambition to humiliate and divide Europe with the Treaty of Versailles. And despite ვერსალის ხელშეკრულება იყო შეურაცხყოფელი ევროპისთვის და ჩვენ მოვისმინეთ სხვადასხვა დამოკიდებულება, გვაქვს ერთსულოვანი შეთანხმება, რომ ერთადერთი გზა ჩვენი კონტინენტის დაცვას გახლავთ ერთიანობა, გახლავთ სიმამაცე, აი ეს გახლავთ ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხები. ვერსალის დეკლარაცია 24 ენაზე გამოვაქვეყნეთ. რამდენიმე კითხვას მივიღებთ. Vous êtes la première qui va poser une question. OK. Bonjour Angélique Bonne. Angélique from Radio France. No. You had a 2-day summit. ორდღიანი სამიტი ჩატარდა და თქვენ საუბრობდით ევროპულ გზაზე, საუბრობდით 2027 წელზე, საუბრობდით სანქციებზე, მაგრამ ჩვენ ნახეთ უკრაინაში რა ხდება და ვხედავთ, რომ დაიბომბა საავადმყოფოები და სანქციები არ არის საკმარისი. თუ გაქვთ სწრაფი მოქმედების ერთსულოვანი შეთანხმება, ის რაც just impotent now let's be clear, there is war there, but we are not ომი მიდის, მაგრამ ჩვენ ომში არ ვართ ჩაბმული. პოლიტიკური რეალობა, სუვერენული არჩევანი გახლავთ, რომ ჩვენ არ ვიმყოფებით ომში. ჩვენ არ ვერევით ომში, რომელიც რუსეთის აგრესიამ გამოიწვია. Have we excluded additional sanctions? Certainly not. The G7 გამოვრიცხავთ ჩვენ დამატებით სანქციებს? არა, ნამდვილად არა. Will confirm additional sanctions. დამატებითი სანქციების მიღება მოხდება რამდენიმე საათში. ჩვენ არ გამოვრიცხავთ სხვა შესაძლებლობებსაც. თუ სამხედრო მოქმედებები ისევე გაგრძელდება, ჩვენ შეგვიძლია დამატებითი სანქციები მივიღოთ მასიური სანქციების ჩათვლით.
ანუ ევროპელები სამნაირად სამი გზით არიან ჩარეულები ამ კონფლიქტში. ეს არის საქციები რუსეთის წინააღმდეგ და დამატებით სანქციებს მივიღებ და თუ საჭიროება მოითხოვს ჩვენ ბოლომდე მივყვებით ამ სანქციებს. მეორე გახლავთ მხარდაჭერა უკრაინისა, რომელსაც გავაგრძელებ და ასევე დიპლომატიური ქმედებები, რომ დავარწმუნოთ პრეზიდენტ პუტინი, რომ დაუბრუნდეს მოლაპარაკების მაგიდას უკრაინის პრეზიდენტთან. ეს გახლავთ ის ჩარჩოები, რომელიც ჩვენ ქმედებებს აძლევს მიმართულებას. ჩვენ რა თქმა უნდა გმობთ იმას, თუ რაც მოხდა ხარკოვში და მარიუპოლში, აბსოლუტურად მიუღებელია ეს. მაგრამ როგორც ევროპელები ჩვენ ომში არ მონაწილეობთ. ომში სამშობიაროს დაბომბვა მხეცობაა და უნდა ჩატარდეს გამოძიება ომის დანაშაულებზე და ეს უნდა იყოს ყველა ფაქტი უნდა იყოს აღნიშნული. ჩვენ ვიმყოფებით მე-15 დღეს ამ საშინელი ომისა და როგორც პრეზიდენტმა აღნიშნა ჩვენ მეოთხე და მეექვსე დღეს საკმაოდ კარგად ვიყავით მომზადებულები მასიური პაკეტით სანქციებისა. ჩვენ ვხედავთ, რომ რუბლი თავისუფლად ვარდება, 50% თავისი ღირებულება დაკარგა თუ ევრო შევადარებთ. საპროცენტო განაკვეთი ზემოთ ავარდა რუსეთში. ჩვენ ვხედავთ უზარმაზარ ინფლაციას, რეიტინგული სააგენტოები რუსულ ობლიგაციებს ფაქტიურად საერთოდ ნულის შეფასებას აძლევენ. ეს ანახებს ჩვენი სანქციების სიმკაცრეს და დამატებითი პაკეტი იქნება შემუშავებული და როგორც პრეზიდენტმა ბრძანა, ჩვენ გვაქვს ჩვენი გზა რო უპასუხოთ აი მხეცურ აგრესიას, რომელიც პუტინმა განახორციელა და ჩვენ ვიქნებით შემართულები აი ამ ქმედებაში. La prochaine question, c'est... The next question is for Agat from BFM TV. BFM TV's კითხვა. The presidents, no, for the French president, the 27 have refused to have a swift accession of Ukraine. უკრაინის სწრაფი გაეწევრიანების საკითხი ევროკავშირში უკრაინის პრეზიდენტმა თხოვა რომ უფრო მეტი გაგვეკეთებინა და რომ პოლიტიკური გადაწყვეტილება იყოს ადამიანების გზნობებთან შესაბამისობაში და მაინტერესებს როგორ იმოძრავებთ წინ და ფიქრობთ რომ ევროკავშირის წევრობა უკრაინის ეს არის ოცნება თუ რეალურად მისაღწევია. მე კიდევ ერთი კითხვა მაქვს სანქციებთან დაკავშირებით მიიღეთ გადაწყვეტილება იმპორტის შემცირებისა რუსული გაზის წლის ბოლოს როგორც ევროპული კომისიის პრეზიდენტმა განაცხადა თქვენი აზრით სოციალური რეაგირება თუ მოხდება ამას სოციალური რეაქცია თუ მოხდება ამას მეორე კითხვაზე გიპასუხებთ რომ ჩვენ შეგვიძლია მივიღოთ სანქციები და დავიცვათ ჩვენი ქვეყნები შედეგებისგან ერთობლივი მხარდაჭერით მომხმარებლისა და კომპანიებისთვის მაგრამ ჩვენ გლობალური ბაზარი ნედლეულის კრიზისში იყო უკვე ომამდე და სხვადასხვა პროდუქტი ინდუსტრიული უკვე იყო ზრდა ფასების თვალსაზრისით აი აქ უნდა გავაკეთოთ ჩვენ აქ ეს უნდა გავიგოთ კარგად და France, for example, has coped with a lot of inflation, and that's quite excellent. თავრობამ უნდა მოაგვაროს ინფლაციის საკითხები, საფრანგეთმა გააკეთა მაგალითად ეს. გაზის მაგალითით we don't have a major impact from the ჩვენ არ აგვაქვს დიდი ზეგავლენა კრიზისის თვალსაზრისით, სანქციების თვალსაზრისით და 4%-ით მოიმატა მომხმარებლებისთვის. ამან, მაგრამ ჩვენ ევროპული მზაობით უნდა უპასუხოთ ამას, ჩვენ ვიცით რომ ჩვენ უნდა დავაკისროთ დამატებითი სანქციები და გაუძლოთ კონტრსანქციებს, დავიცვათ ჩვენი ეკონომიკები, იმიტომ რომ ჩვენ გაგვაჩნია ძალა ეროვნულ და ევროპულ დონეზე. რაც შეეხება მეორე თქვენ პირველ კითხვას
I think we must show great respect ჩვენ and solidarity უნდა for the people of Ukraine and გამოუცხადოთ the leaders of Ukraine. სოლიდარობა და პატივიცეთ უკრაინას და უკრაინის ლიდერებს და მე მესმის ემოციური პასუხი და მოლოდინი რომელიც არსებობს გუშინ ევროპულმა საბჭომ ძალიან ნათელი გზავნილი გააკეთა და ეს იყო გზავნილი უკრაინის ბედისა ევროპაში და მისი გზის თვალსაზრისით რაც შეეხება კრიტერიუმის დაუცველად მივიღებ თუ არა ქვეყანას რომელიც ომშია პასუხი არის არა რაც შეეხება მოლდოვას რომელსაც აწუხებს საკითხი დნესტრისპირეთის და რუსულ გაზია დამოკიდებული პასუხი მის მიღებასთან დაკავშირებით მოხდება თუ არა ეს ძალიან სწრაფად პასუხი არის არა და რაც შეეხება სხვა ბალკანეთის ქვეყნებს დასავლეთ ბალკანეთის ქვეყნებს რომლებსაც სურთ გახდნენ ევროკავშირის წევრები ჩვენ ამას ვერ გავაკეთებთ ჩვენ ნათელი მესიჯი გავაგზავნეთ ნათელი გზავნილი გავაგზავნეთ და ჩვენ ვამბობთ რომ ჩვენი ოჯახი თქვენი ოჯახია მაგრამ უახლოეს თვეებში ჩვენ უნდა მოვახდინოთ გადაფასება ახალი ანალიზი იმისა თუ რას წარმოადგენს ევროპა და ტრაგიკული დაბრუნება ომის და ამბიციები და ჰეგემონიის ამბიციები ჩვენ უნდა ვიფიქროთ იმაზე თუ უნდა მოვახდინოთ უფრო დიდი ევროპის ესე ვთქვათ ორგანიზება საჯარო პოლიტიკის მეშვეობით რომელიც საფრანგეთში გაგვაჩნია და ჩვენ სხვა ქვეყნებიც უნდა ჩავრთოთ აქ რომელიც სხვანაირად იქნება დესტაბილიზებული მაგალითად რუსეთის ქმედებების მიერ და ჩვენ კიდევ ერთხელ უნდა შევხედოთ იმას თუ ჩვენ საკუთარი თავის ორგანიზებას როგორ ვახორციელებთ და ჩვენ უნდა ჩავატაროთ კონფერენცია ევროპის მომავალზე ეს არის გეოპოლიტიკური გათვითცნობიერებულება და ჩვენ უნდა ვიპოვოთ ახალი ფორმები ევროპის თვალსაზრისით თელიანი ევროპის თვალსაზრისით განაცხადის შეტანით პროცესი დაიწყო მინდა შეგახსენოთ რომ განაცხადის შეტანის დღიდან დღემდე ძალიან მოკლე პერიოდმა განვლა და საბჭომ თხოვა კომისიას რომ აზრი წარმოედგინა ამ განაცხადზე როგორც წესი ამას წლები ჭირდება თუმცა გვანახებს რომ აბსოლუტურად განსხვავებული პროცესი მიმდინარეობს და პროცესი მნიშვნელოვანია როგორც ბატონო პრეზიდენტმა აღნიშნა მთელი რიგი პირობებია დასაკმაყოფილებელი რომ ქვეყანა გახდეს ევროკავშირის წევრი მაგრამ თავისუფალი დემოკრატიული უკრაინა ომის შემდეგ ნიშნავს რომ ძალიან ბევრი იქნება ქვეყანაში აღსადგენი ძალიან ძლიერი მხარდაჭერით ევროკავშირის მხრიდან და ხაზი მინდა გაუსვა იმას რომ ძალიან დიდი სისწრაფით მიდიოდა პროცესი უკანასკნელ დღეებში რომ გვეჩვენებინა რომ უკრაინა რეალურად ევროპული ოჯახის წევრია და 2/3 შემცირება რუსულ გაზზე დამოკიდებულებისა წლის განმავლობაში ეს არის გაკეთებადი ეს არ არის აკრძალვა ეს არის შემცირება ერთ მხრივ ეს არის დივერსიფიკაცია მიწოდების გამრავალფეროვნება მიწოდების იმის თვალსაზრისით რომ უფრო მეტი თხევადი გაზი შემოდის ევროპაში და ბოლო კვირებში ჩვენ მუშაობდით ძალიან დაძაბულად ძალიან ბევრი მეგობარი ყავს სოფლიოში მოუწოდებდით მათ რომ გჭირდება უფრო მაღალი მიწოდება თხევადი გაზის ჩვენ გაგვაჩნია ტერმინალები ძალიან მასიური ინვესტიციები ხდებოდა ევროკავშირის მასშტაბით მილსადენებში ჩვენ უნდა მოვამზადოთ თხევადი გაზის ტერმინალები რომელიც ჩაანაცვლებს თხევადი გაზის ტერმინალები რომელიც ჩაანაცვლებს რუსულ გაზს და ძალიან ბევრი ხომალდი შემოვიდა თხევადი გაზით იანვარში იმიტომ რომ სხვა მიწოდებლებს ხოვდით აი ამ გაზის მიწოდებას და ამას უნდა მოძლებდეს
განათლება და ენერგიაში ძალიან აქტიური ინვესტიცია, წყალბადის მიმართულების გაზრდა, ეს შემდეგ წლებში დაიწყება, ეს აქ მხოლოდ დასაწყისია, ინვესტიცია წყალბადში ძალიან საინტერესოა, ყველაფერს ასაც ვაკეთებთ თხევადგასთან დაკავშირებით და მილსადენებთან დაკავშირებით, შეიძლება გამოყენებულ იქნას როგორც ინფრასტრუქტურა წყალბადისთვის და ბრწყინვალე გადასვლის შესაძლებლობა გვექნება წყალბადზე მომავალში. და რა თქმა უნდა კომუნიკაციაში, რომელიც კომისიამ წარმოადგინა სამშაბათს დეტალური ცხრილია მოცემული. უსმენთ ბრიფინგს, რომელიც იმართება ვერსალის სასახლეში, მასზე ორდღიანი მოლაპარაკება დასრულებულია. ევროპელმა ლიდერებმა იმსჯელეს, თუ რა ნაბიჯები უნდა გადაედგას, რათა რუსეთზე ენერგოდამოკიდებულებისაგან ევროპა გათავისუფლდეს. საუბარი იყო უკრაინის მხარდაჭერაზე, ასევე ითქვა, რომ რუსეთის წინააღმდეგ სანქციების მეოთხე პაკეტზე მუშაობენ, რათა ქვეყანა ეკონომიკურ იზოლაციაში უფრო მეტად მოექცეს. ასევე თავდაცვა და უსაფრთხოება, რომ ევროპის ძირითადი საზრუნავია, ესეც ითქვა და აღინიშნა, რომ ვერსალის დეკლარაციის დიდი ნაწილი სწორედ ამ საკითხს ეთმობა, ვინაიდან 2 კვირის წინ რუსული აგრესიის შედეგად ევროპამ ახალ რეალობაში გაიღვიძა. აღინიშნა ბრიფინგზე, რომელიც ვერსალის სასახლეში ჯერ კიდევ მიმდინარეობს. სულ ცოტა ხანში ვაშინგტონშიც გაიმართება ბრიფინგი. ჯო ბაიდენი ისაუბრებს ვაშინგტონის შემხვედრ ნაბიჯებზე, სავარაუდოდ საუბარი იქნება რუსეთთან სავაჭრო ურთიერთობების შეჩერებაზე და რა თქმა უნდა ამ განცხადებასაც პირდაპირ ეთერში შემოგთავაზებთ.